Ევროპის საბჭოს გენერალური მდივანის საქართველოს ერთდღიანი ვიზიტით ესტუმრა. Ტორბიონ იაგლანდი საგარეო საქმეთა მინისტრმა იაპანჯიგიძეს შეხვდა. Მოლაპარაკების შემდეგ მხარეებმა საქართველოსა და ევროპის საბჭოს სამოქმედო გეგმის ოფიციალური პრეზენტაცია გამართეს. დოკუმენტში 2013-2015 წლებში საქართველოსი განსახორციელებელ პროექტებზეა საუბარი, რომელთა მიზანი ადამიანის უფლებების დაცვა და დემოკრატიისა და კანონის უზენაესობის განმტკიცება. პრეზენტაციას იუსტიციის მინისტრი და საქართველოსი არსებული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები დაესწრნენ. Შეხვედრის შემდეგ ტორბიონ იაგლანდმა და მაია პანჯიკიძემ ერთობლივი ბრიფინგი გამართეს. Სამოქმედო გეგმით გათვალისწინებული პროექტები შეეხება სამომავლო თანამშრომლობის შემდეგ ძირითად მიმართულებებს: ადამიანის უფლებათა დაცვა და ხელშეწყობა, მართლმსაჯულების დამოუკიდებლობა და ეფექტიანობა, პენიტენციური სისტემა და პოლიციის რეფორმა, მედიის გამოხატვისა და შეკრების თავისუფლება, თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, კარგი მმართველობა, ადგილობრივი დემოკრატია, შემწყნარებლობა და ანტიდისკრიმინაციული პოლიტიკა. Საქართველო დემოკრატიის გზაზე წინსვლას განაგრძობს. საქართველო ევროპის საბჭოს ძალიან კარგი და კონსტრუქციული წევრია. გამოწვევები რჩება და რეფორმები, რა თქმა უნდა, აუცილებელია. Როგორც ჩემთვისაა ცნობილი, ქვეყანაში ფართო კონსენსუსია იმის შესახებ, რომ საქართველო ევროპის ნაწილია. ყველა მათგანი ემხრობა საქართველოს ევროინტეგრაციას და აფასებს ქვეყნის წევრობას ევროპის საბჭოში. ეს საქართველოს დემოკრატიის სიძლიერეა. Როგორც უკვე ვახსენე, საჭიროა რეფორმების გატარება, კონკრეტულად კი სასამართლო სისტემაში. Საჭიროა ჩამოყალიბდეს დამოუკიდებელი, ეფექტური და არაპოლიტიზებული სასამართლო. Რა თქმა უნდა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დაცული იყოს გამოხატვისა და მედიის თავისუფლება. შეხვედრის დასრულების შემდეგ სასამართლო რეფორმის მნიშვნელობაზე ისაუბრა იუსტიციის მინისტრმა. საქართველოსთვის დღეს კვლავ ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად რჩება დამოუკიდებელი მოსამართლის ინსტიტუტი. რეფორმის პირველი ეტაპის შედეგად სასამართლო საქართველოში დღეს არის აღმასრულებელი ხელისუფლებისგან თავისუფალი, თავისუფალია პარლამენტისგან, მაგრამ ჯერ ინდივიდუალური მოსამართლე არ არის თავისუფალი საკუთარი ხელმძღვანელისაგან, ხელმძღვანელებისგან და მათთან უწევთ კიდევ მოსამართლებს შეათანხმონ კონკრეტულ საქმეებზე გადაწყვეტილებები. Საგარეო უწყებაში მისვლამდე ტორბიონ იაგლანდი ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ქართული დელეგაციის წარმომადგენლებს, ოპოზიციისა და საპარლამენტო უმრავლესობის წევრებს შეხვდა. მხარეებმა ქვეყნის საგარეო კურსსა და შიდა პოლიტიკაზე ისაუბრეს. შეხვედრაზე ყოფილი მაღალჩინოსნების სასამართლო პროცესებიც განიხილეს. ისაუბრეთ ევროსაბჭოსა და საქართველოს ურთიერთობის პერსპექტივებზე. რა უნდა გავაკეთოთ, რათა უფრო ინტენსიური გახდეს ეს ურთიერთობები, მოგეხსენებათ, სულ მალე ევროსაბჭოში ადგილი ექნება არჩევნებს, სწორედ აი ამ პოზიციაზე, რომელზედაც დღეს იმყოფება ბატონ იაგლანდი, ამიტომ მან წარმოადგინა თავის საკუთარი სამოქმედო გეგმა, რომელსაც განიხილავენ ჩვენ უწყებებში. ნაციონალურმა მოძრაობამ, რა თქმა უნდა, ხაზი გაუსვით რუსეთის აგრესიასთან მიმართებაში ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მიერ მიღებული რეზოლუციების მნიშვნელობას. ბოლო, ასე ვთქვათ, მოქმედება საპარლამენტო ასამბლეის მხრიდან იყო გასულ კვირას სისხლის სამართლებრივი და პოლიტიკური პასუხისმგებლობის გამიჩნევაზე სპეციალური მომხსენებლის პიტერ ომსიგის მიერ გაკეთებული განცხადება, რომელიც შეეხებოდა ვანო მერაბიშვილის დაშანტაჟების საქმის არ გამოძიებას და თბილისის პირდაპირ გზით არჩეული მერის სასამართლო მოსმენის გარეშე გადაყენებას. და ერთ სიტყვით, ჩვენ მივაწოდეთ გენერალურ დივანს ხედვა იმისა, თუ როგორ უნდა აღვკვეთოთ საქართველოს უკუსლის გაგრძელება. ყოფილი მაღალჩინოსნების საქმეების შესახებ კომენტარი დღეს ტორბიონ იაგლანდმაც გააკეთა. მისი თქმით, ევროპის საბჭო ყურადღებით აკვირდება იმას, რომ საქმეების გამოძიება კანონის უზენაესობის სრული დაცვით წარიმართოს. საქმეები უნდა განიხილოს სასამართლომ აშკარა მტკიცებულებებზე დაყრდნობით. მე მათ შესახებ ვესაუბრე როგორც ხელისუფლების, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლებს. ჩვენ ყურადღებით ვაკვირდებით, თუ როგორ მიმდინარეობს გამოძიების პროცესი. მოდის თუ არა ის შესაბამისობაში ევროპის ადამიანის უფლებების კონვენციისა და სტრასბურგის სამართლის სტანდარტებთან. დღესვე ევროპის საბჭოს გენერალური მდივანი საქართველოს პრეზიდენტს და პრემიერ-მინისტრს შეხვდა. მხარეებმა საქართველოსა და ევროპის საბჭოს ინტენსიურ თანამშრომლობაზე და სამოქმედო გეგმის ფარგლებში განსახორციელებელ ამოცანებზე იმსჯელეს. ტორბიონ იაგლანდმა თბილისი უკვე დატოვა.